და გვერდზე ყავდა ოთახი, დედიკო და ძამიკო, თავისივე ლოგინზე, თავისივე ნებით მაგი მეროყლეს მომიწევდა. მაინც შენ მაცადე ცოტა დრო მე მომეცი და ვიცი მე ვინ შენ გული გატკინა მაგათ მე რო ყველას შევკრიბავ. ძამიკო თავისივე ლოგინზე, თავისივე ნებით მაგი მეროყლეს მომიწევდა. მაინც შენ მაცადე ცოტა დრო მე მომეცი და ვიცი მე ვინ შენ გული გატკინა მაგათ მე რო ყველას შევკრიბავ. ვიცი მე რომ ბევრი გავაფრთხილე, უთხარი არ წახვიდე თორე მერე მე მოქვენ ნატრები და ვიცი არ დამიჯერეს და არ გაიგონეს ახლა კიდე განამ და ვენატრები ვიცი ჩემს გამო რო ცნემდი მაგან მადაღვარენ ჩემს გამო არა ბიჭო მაგენ ჩემი ყლე მოენატრა და ჩემ ყლეზე არ ქონდა ჩეხები და ახლა ამ ჯამის უფლება. აზრები გამირბიან და სადაც გაიქცევა მეც იქანე გავეკიდები და გავჩნდები სადაც არის ჩემი კაი აზრები ხო და მინდა იცოდე ყოველთვის მე დავიჭერ ამ აზრებს და იდეალურად მე ვიბაზრებ და იდეალურად გეტყვი ბიჭო ჩემ სათმელს დისი მელოდიაში ჩავსვი ყველა სიტყვები და აზრი გამოვხატე ბიჭო ჩემი ამ დისის დამოწერაში გამიგე. რათა უნდა რა თქმა უნდა ასეა გეგმები თუ დავალაგე იდეა ბევრია მას შეაფასებ ცუდია და კაია არ ვიცი მე როგორია ჩემთვის იდეალური ამიტომაც არ შევწყვეტ ამის მე რო წერა ვაკეთო და ისევ ისე დავწერო. რა თქმა უნდა თუ შენ მომცემ ნებას ამის უფლება შენს გარდა მე რო სხვასაც ავდგე მერე მე რო შეუდო და თან მინდა იცოდე მე ისეთი მავია ზემოთ როცა ვიღებდი ჩემი ექსი მაქოცნიდა ლოკავდა რო დაიწყო თავისივე ნებით ვიცი მე რომ მაგი ჩემ ყლეს ვერ ელეოდა. მერე კიდე მუცელზე ხელზე პირზე შუბზე თვალზე შიგნით გარეთ მუტ ჩემი თეთრი ლაქები და კაი შევაზილე და ყველგან მე მაპატიეთ ვიცა მაკოცეთ ამ გოგოს მაგ ადგილებზე სადაც მე დავათესლე. არა და ვიცი რომ მართლე ქალამად მე რომ მომწერა გიო მიდი ადექი გეხვერწები რო ორ წუთში რო შენთან ხარ ერთად მე ვიქნები შენ ადე მიდი ჩამოდი და კარი შენ მე რო გამიღე ჩავედი და გაუღებ და დაველოდე ორი წუთის მაგივრად 15 წუთში მოვიდა და ამ 15 წუთში ნერვები ისე გამოვიდა წყობილებიდან რო ქარებზე ავდექი მე მივა..